ბათუმში სასტუმრო ლეოგრანდთან მოქალაქეების სანთლებით და ყვავილებით მიდიან. ადგილზე გარდაცვლილთა ახლობლები, აჭარის მთავრობის თავმჯდომარე და მინისტრები იკრიბებიან. როგორც ზურაბ პატარაძემ განაცხადა, ეს არის დიდი ტრაგედია. ბათუმში სასტუმრო ლეოგრანდში ხანძარს 11 ადამიანი ემსხვერპლა, ხოლო დაშავდა 22. ხანძრის გამომწვევი მიზეზები ჯერჯერობით უცნობია. ბათუმში ისეთი პატარა ქალაქია, ყველა ახლობელი ვართ და რაც მთავარი ახალგაზრდები იყვნენ და ჩემს ბავშვებსაც აბონემენტები ჰქონდათ აღებული და დღეს იმას ამბობდნენ, რომ კიდე კარგიო იმ დროს რო არ მოხდით იყო. ანუ რაღაცნაირი შისის გრძნობა გაჩნდა ბავშვებში, დაუცველობის გრძნობა. თანაგრძნობა გამოუცხადო წეს ქვეყანას, ჩვენს კუთხეს და განსაკუთრებით დაღუპულთა ოჯახებს. ერთი ჩემი კლასელი იყო, ორი პარალელური კლასელი, 27 წლის ბიჭები, ანუ მე ვისაც ვიცნობდი. ძალიან მაგარი ადამიანები რა, რომ კონკრეტულად საკითხად ისიც არ ვიცი, იმიტომ რომ არაფერი არ არსებობს სიტყვები, რაც შეიძლება ითქვას ასე დროს. ცნობით ნამდვილად არ ვიცნობით, მაგრამ დღეს ჩვენ სტუდენტებმა მოვედით და შევამკეთ, ვარდებით, რათა გამოგვეხატა ჩვენი ეს ცნობა და ეს ტკივილი მთელი ქალაქის დღეს ჩვენ. ამისათვის გავერთიანდი ჩვენ სტუდენტები და მოვედით დღეს. ეს მარტოც სიტყვები ზედმეტი ამ ყოველივე ცნის რა, ეხლა სანაშ გიულებული ვარ ძალიან და არ შემიძლია ეს ყოველივე სიტყვებით გადმოცემა.